Yamacımat, ვაგრძელებთ საუბრებს ამოცანების ამოხსნის შესახებ დაწყებით საფეხურზე. ამჯერად ვისაუბრებ შედგენილი ამოცანების ამოხსნაზე განტოლებების შედგენით. განტოლების პირველადი გაცნობა იწყება ათეულის ფარგლებში, როდესაც მოსწავლეები ეცნობიან შეკრებისა და გამოკლების ოპერაციას. თავისთავად ცხადია, საწყის ეტაპზე ეს არ გახლავთ განტოლება თავისი კლასიკური სახით. ანუ მას არ წარმოადგენთ ასე, განტოლება ეს არის უცნობის შემცველი ტოლობა. არამედ საწყის ეტაპზე საუბარია უცნობი კომპონენტის მოძებნაზე, ნაცნობი კომპონენტითა და შედეგ. მოსწავლეები ვერბალურ პლანში წარმოადგენენ არსებულ კავშირებს და სათანადო მათემატიკური ოპერაციებით დაადგენენ უცნობი სიდიდის რიცხვით მნიშვნელობას. ფაქტიურად, სწორედ აი ამ ეტაპზე მოსწავლე პირველად ეზიარება უმარტივესი მათემატიკური ამოცანების ამოხსნას განტოლების სახით. რასაკვირველია, ამ ეტაპზე ჩვენ მათ რამე განმარტებას არ ვაძლევთ. დასაწყისში ეს არის ამოცანები, მაგალითად უცნობი შესაძლებლობის ფონაზე. მაგალითად, ასეთი კითხვით რომ მიმართოთ მოსწავლეს: რა უნდა მივუმატოთ სამს, რომ მივიღოთ ხუთი? ეს შეიძლება გავაფრონოთ ასეთნაირად: სამს დავუმატოთ ა, ანუ რაღაც უცნობი სიდიდე, და მივიღებთ ხუთს. ან კიდევ ასეთი: გოგონას ეჭირა რამდენიმე პატარა და 4 დიდი ბუშტი. სულ მას ეჭირა 6 ბუშტი. მოინტერესებს, რამდენი პატარა ბუშტი ეჭირა მას? თავისთავად ცხადია, გამოსახულება შეიძლება იყოს ასეთი: ბეს დამატებული 4, უდრის 6 და სხვა მსგავსი სავარჯიშოები. სხვადასხვა თვალსაჩინო მასალის დახმარებით ჩვენ აღმოვაჩენთ, რასაკვირველია ბავშვებთან ერთად, შემდეგ ფუნდამენტალურ დასკვნას: უცნობი შესაკრები ახლად ჯამისა და ნაცნობი შესაკრების სხვაობის ტოლისი. ჩვენ შემთხვევაში აღმოვაჩენ, რომ პირველ მაგალითში ა ტოლია 5-ისა და 3-ის სხვაობის, ხოლო მეორე მაგალითის შემთხვევაში ბ გახლავთ ტოლი 6-ისა და 4-ის სხვაობის. მომდევნო საფეხურზე, ესე ისაუბარი არის გამოკლების შემთხვევებს, ჩვენ ვხსნით სათანადო ამოცანებს, როგორც შეკრების შემთხვევაში, აქაც ზუსტად ასევე ვიქცევით. ანუ გვაქვს კონკრეტული წინადადება შეკითხვის სახით, რომელიც დავუშვათ ჟღერს ასეთნაირად: რას უნდა გამოვაკლოთ 2, რომ მივიღოთ 3? ეს ფრაზა გამოისახება ასეთნაირად მათემატიკურ ენაზე: ეს გახლავთ 100 და 2-ის სხვაობა, უდრის 3-ს. ასევე შეიძლება შევთავაზოთ მეორე ასეთი კითხვა: გოგონას ეჭირა 5 ბუშტი, რამდენიმე მათგანი გაფრინდა? დარჩა 3. რამდენი ბუშტი გაფრინდა? ამჯერად საუბარი გვაქვს უცნობი მაკლების პოვნაზე, რომლის მათემატიკური გამოსახვა იქნება ასეთნაირი: 5-ს გამოვაკლოთ ბ, უდრის 3-ს. როგორც შეკრების შემთხვევაში, აქაც სათანადო მანიპულაციებით, ანუ თვალსაჩინო მასალების გამოყენებით, ჩვენ ვაკეთებთ შესაბამის დასკვნას. ერთ შემთხვევაში უცნობი საკლები არის მაკლებისა და სხვაობის ჯამის ტოლი, ანუ ეს ფორმულირება მათემატიკურ ენაზე ღებულობს ასეთ სახეს: ა უდრის 2-ისა და 3-ის ჯამს. და უცნობი მაკლების შემთხვევაში აღმოვაჩენთ, რასაკვირველია, რომ უცნობი მაკლები საკლებისა და სხვაობის ტოლია. ანუ ეს ფრაზა ღებულობს ასეთ გამოსახულებას: ბ ტოლია 5-ისა და 3-ის სხვაობის. მომდევნო ეტაპზე, როდესაც შემოდის გამრავლების და გაყოფის მოქმედებები, ანალოგიურად დავადგენთ გამრავლებისა და გაყოფის შემთხვევების დროსაც მიიღებულ გამოსახულებებს. ერთ შემთხვევაში, როდესაც ვეძებთ
უცნო მამრავს, ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ მოსწავლეებს ასეთი კითხვა. რაზე უნდა გავამრავლოთ 3, რომ მივიღოთ 12? ეს რატომი ჩვენ შეგვიძლია გამოსახოთ შემდეგნაირად. 3 გამრავლებული C-ზე უდრის 12-ს. ანდა ასეთი ამოცანა: ყუთში რამდენიმე წითელი და 15 ყვითელი ჩხირია. რამდენი წითელი ჩხირია თუ ყვითლების რაოდენობა 3-ჯერ მეტი. ამ ამოცანის ამოსახსნელად ჩვენ დაგვჭირდება შემდეგი გამოსახულების ამოცანა. კერძოდ, D გამრავლებული 3-ზე უდრის 15. აქედან ჩვენ ვასკვნით, რომ ორივე შემთხვევაში უცნობი თანამამრავლი არის ნამრავლისა და ცნობილი თანამამრავლის განაყოფის ტოლი. პირველ შემთხვევაში C ტოლია 12-ისა და 3-ის განაყოფის, ხოლო მეორე შემთხვევაში D ტოლია 15-ისა და 3-ის განაყოფის. როგორც გამოკლების მაგალითების წარმოჩენისას, ანალოგიურად შეიძლება წარმოვადგინოთ გაყოფის მაგალითებიც. კერძოდ, როდესაც ვეძებთ უცნობ გასაყოფს, შეგვიძლია შევთავაზოთ ასეთი ამოცანა: რომელ რიცხვზე უნდა გავყოთ 2, რომ მივიღოთ 6? გამოსახულება შეიძლება ასეთი სახე: y გაყოფილი 2-ზე უდრის 6 და უცნობი გამყოფის შემთხვევაში ჩვენი ამოცანა ღებულობს ასეთ სახეს: რაზე უნდა გავყოთ 14, რომ მივიღოთ 7? და მას სანამ მათემატიკურად ფორმულირება ასეთ სახეს იღებს: 14-ისა და f-ის განაყოფი 7-ის ტოლია. შესაბამისი მსჯელობით და პრაქტიკული манипуляციებით ვასკვნით, რომ უცნობი გასაყოფი განაყოფისა და გამყოფის ნამრავლის ტოლია, ანუ ჩვენ შემთხვევაში y უდრის 6-ისა და 2-ის ნამრავლს, ხოლო უცნობი გამყოფი გასაყოფისა და განაყოფის ტოლია. ანუ მეორე მაგალითიდან ჩვენ ვადგენთ, რომ f-ი ტოლია 14-ისა და 7-ის განაყოფის. თავისთავად ცხადია, რომ ყოველთვის არ გვაქვს გატოლებები წარმოდგენილი სახე. რეალურად ჩვენ გვაქვს გატოლებები, რომელშიც გვხვდება სხვადასხვა თარიღის და არაერთი მათემატიკური მოქმედება. როგორც პრაქტიკამ ცხადა, სხვადასხვა მათემატიკური გარდაქმნებით, გასაგებია საუბარია განტოლების ორივე მხარეს თუ დაუმატებად გამოვაკლებთ, გავამრავლებთ ან გავყოფთ ერთ რიცხვს. აი ამ პროცედურებით პრაქტიკულად დაგვყავს ასეთი არასტანდარტული განტოლებები ზემოთ წარმოდგენილ სახეებზე. ჩვენი მიზანია მოსწავლეს ვასწავლოთ განტოლებების შედგენა შემოთავაზებული მონაცემები. მუშაობას ვიწყებთ პირველი ათეულის გაცნობით. სიმრავლეების შედარების დროს ვავარჯიშებთ უტოლობების ტოლობებად გადაქცევასა და პირიქით. დასაწყისში ეს პროცედურა ხორციელდება თვალსაჩინოებაზე დაყრდნობით. უნდა მოგახსენოთ, რომ თვალსაჩინოება ძალიან აქტუალურია სწავლების ამ ეტაპზე. კერძოდ, ავიღოთ მაგალითად ასეთი: გვაქვს წრეების და კვადრატების ფორმის ფირფიტები და განვახორციელოთ მათი რაოდენობრივი შედარება. შედარებისას ჩვენ აღმოაჩენთ, რომ მათი გათანაბრებისათვის წრის ფორმის ფირფიტების სიმრავლეს უნდა ჩამოვაშოროთ 1 ფიგურა, ან კვადრატების ფორმის ფირფიტების სიმრავლეს უნდა დავუმატოთ 1 ფიგურა. მომდევნო ეტაპზე მუშაობა მიმდინარეობს იმის დასაფიქსირებლად, თუ რამდენი ერთეულით ან რამდენჯერ განსხვავდება ერთი სიმრავლე მეორესაგან და როგორ შეიძლება ამ სიდიდის მიღება მათემატიკურად. ანუ საუბარია აი ამ გამონათქვამის გამოსახულების სახით წარმოჩენისათვის. მაგალითად, როდესაც ვადარებთ ჩვენ 15 და 12-ს, თავისთავად ცხადეთ, ჩვენ უნდა ვიპოვოთ მათი სხვაობა. ანუ აღმოჩნდება, რომ 15-ისა და 12-ის სხვაობა არის 3-ის ტოლი, რომლის დახმარებითაც ჩვენ შეგვიძლია უტოლობა ვაქციოთ ტოლობად. ეს შესაძლებელია, როგორც ჩვენ ზემოთ ვთქვით, 1 ან 12-ზე 3-ის მიმატებით,
და აღმოაჩენთ, რომ 15 ტოლია 12-სა და 3-ის ჯამის, ან და 15 და 3-ის გამოკლებით. ანუ 15-სა და 3-ის სხვაობა გახლავთ 12-ის ტოლი. ანალოგიურად ჯერადი შედარების შემთხვევებშიც. მაგალითად, გვაქვს უტოლობა 6 ნაკლებია 24-ზე. ამ უტოლობიდან აშკარად ჩანს, რომ 6 4-ჯერ ნაკლებია 24-ზე. ანუ და მისი ტოლობად გადაგცემისათვის ერთ შემთხვევაში 24 უნდა გავყოთ 4-ზე, ან 6 უნდა გავამრავლოთ 4-ზე. ასეთი მუშაობა ხელს უწყობს მოსწავლეებში მართებული ტერმინოლოგიის გამოყენებას. ისეთი სიტყვების მართებულად ხმარებას, როგორიცაა იმდენივე, გახდა ითმეტი, ნაკლები, აწია ჯერ მეტი, ნაკლები, ერთი იმდენი, ტოლია და სხვა მსგავსი. ამასთან ერთად, მათ უნდა გაუდა ადვილდეთ რიცხვითი უტოლობების ტოლობად გარდაქმნა და პიროკო. განსაკუთრებული ყურადღების ღირსია პრობლემურ სიტუაციებში, ანუ ჩემ შემთხვევაში ამოცანებში, სიდიდეთა შორის კავშირებისა და დამოკიდებულებების მათემატიკურ ენაზე გამოსახვას. ამისათვის ამოცანის ანალიზის დროს ვატარებთ სათანადო მსჯელობას, ვარკვევთ რომელი მოცემული სიდიდე რომელთან არის კავშირში, როგორ შეიძლება ერთი სიდიდის მეორეს ზემოქმედებით მოუწევნოთ ჩვენთვის საინტერესო უცნობი. თავიდან ვამყარებთ მარტივ ურთიერთობებს. მაგალითად, გამოვსახოთ ორი რიცხვის ჯამი a plus b. ეს ასე ჟღერს: a-ს მივუმატოთ b. ან სხვაობა: a minus b, a-ს გამოვაკლოთ b. ან ესეთი რაღაცა: დაწერეთ 3-ისა და 4-ის ჯამი, დაწერეთ 7-ისა და 2-ის სხვაობა. ან ასეთი მაგალითი: რიცხვი, რომელიც a-ზე მეტია b-თი, იქნება c-ის ტოლი. ანუ ეს გახლავთ a-სა და b-ს ჯამით მიღებული ახალი სიდიდე. ან რიცხვი, რომელიც a-ზე ნაკლებია b-თი, ეს გახლავთ რიცხვი d, რომელიც a-სა და b-ს სხვაობის ტოლია, ან ეს იგივეა, რაც a-ს გამოვაკლოთ b. რას უდის 9-ზე 15 რიცხვი და შესაბამისად რას უდის 8-ზე 3 ნაკლები რიცხვი. პირველ შემთხვევაში 9-ს ვუმატებთ 5-ს და მეორე შემთხვევაში 8-ს ვაკლებთ 3-ს. ან ასეთი: რიცხვი, რომელიც a-ზე მეტია კაჯერ, შეიძლება გავიგოთ a-ს k-ზე გამრავლებით. ანუ ე უდრის აკას დამრავს. ან რიცხვი, რომელიც a-ზე ნაკლებია, ჩვენ შეგვიძლია გამოიანგარიშოთ a-ს t-ზე გამოფით. ანუ ე უდრის a გამოფილი t-ზე. შემდეგ ფრაზებში ჩვენ იგივეს გავიმეორებთ, ანუ სხვანაირად. 4 გაზარდეთ 3-ჯერ, 15 შეამცირეთ 5-ჯერ.